салимшийо кითხება 90-ე კითხვა რატომ არის a ხარისხად b იგივე რაც a უბრალოდ ახარისხად -b იგივე რაც 1 გაყოფილი a ხარისხად b-ზე საინტერესო კითხვა აქვს ну უფრო მკაცრი მათემატიკური დამტკიცებების ვიდრე ის რომელსაც ახლა მე გამოვიყენებ მე მინდა გიჩვენოთ ცოტა უფრო ესეთი ინტუიციური ლოგიკური მხარე ამ ყველაფრის მოდი პირველი კითხვა რაც ასე ვთქვათ ერთი ნაბიჯი იქნება გადადგმული ამ კითხვაზე პასუხისკენ იყოს ეს. რატომ არის ა ხარისხად 0, ერთი სტოლი? ჯერ მაგით დავიწყოთ. მოდი შევხედოთ. გვაქვს რაღაც თქვათ, ა ხარისხად 1, ა ხარისხად 2, ა ხარისხად 3, ა ხარისხად 4 მეტი არასაჭირო. ახლა ა ხარისხად 1 არის უბრალოდ ა. როგორ გადავდივარ ა-დან ა ხარისხად ორზე? რანაირად უახერხებ აქ გადასვას? ამ რაულებაზე ხო? კარგი, მივიღე ახარისხად 2, კი ბატონო. ეხლა მაქვს ახარისხად 2. როგორ გადავდვი არ ახარისხად 2-დან ახარისხად 3-ზე? ვამბროლებ აზე. კარგი, როგორ გადავდვი არ აქედან ახარისხად 4-ზე ვამბროლებ აზე. ესე იგი, ყოველი მომდენო ხარისხისთვის უნდა გაამრავლო აზე. მაგრამ მაშინ პირიქით როგორ გადავდვი არ ანუ როგორ მივიღო ახარისხად 4-დან ახარისხად 3-ზე? ნუ, მაშინ პირიქით უბრალოდ უნდა გამრავლო ერთი გაყოფილე აზე. ანუ უნდა გაყვა აზე. ახარის ხარ 3-დან ახარის ხარ 2-ზე როგორ მივიდე? ვაიმე რა ცუდა ხართა რა არის ეს? აი აქ როგორ მივიდე? ისევ 1 * ა ყოფილი ა-ზე გამრავლე, ანუ ისევ ყოფაზე, ხო? კარგი, მაშინ აქედანაც, ну, ლოგიკურია, ისედაც ჩანს რომ ა²-დან თუ გინდა 100 მიიღება, უნდა გამრავლო 1 * ა-ზე, ხო? კი ბატონო. ახლა ყოა აქ ახარის ხარ 0 როგორ რომ მივიდე ახാരിს ხად 1-დან ახാരിს ხად 0-ზე, ანუ ჯერ არ ვიცი ეს რას უდრის, ჩემთვის უცნობი სიიდიე არის ეს. მაგრამ ამ დროს ვაკვირდები რომ აი ამ ზედა ხാരിს ხებიდან რაღაცა ახാരിს ხად 1000-დან ახാരിს ხად 999-ზე რომ ჩავდივარ, უბრალოდ ყოფაზე და უსასრულობიდან რომ მოვდივარ ეს ა-ზე გაყოფით ჩამოვდივარ ხാരിს ხებს. მაშინ ახാരിს ხად 1-დან ახാരിს ხად 0-ზე რატომ არ უნდა გადავიდე ეგრე? რატომ უნდა დავარღვე კანონზომიერება, ხო? ანუ უნდა შევინარჩუნო და გადავალ ამაზეც ისე რომ გავყო აზე, ანუ გავამრავლებ 1-ით გავყვილი აზე. მაგრამ აზე რომ გავყო, ახാരിს ხარად 1 რას მივიღებ? ახാരിს ხარად 1-ი ხომ ა არის და ა გავყვილი აზე ის 1. ესე იგი, რომ გადავიდე ახാരിს ხარად 0-ზე, ახാരിს ხარად 1 უნდა გავყო აზე, ანუ ა უნდა გავყო აზე, ანუ უნდა მივიღო 1. კარგი ბატონო, ნუ ასე თუ შეიძლება ინტუიციროდ მივუდექით იმას, რომ ახാരിს ხარად 0-ი, ანუ რაღაცა რიცხვი ხარად 0-ი უნდა იყოს ერთი, იმიტომ რომ ნუ შეხედავ და კანონზომიერება არის და მოდის და მოდის, ხო? აი, მოდი ახლა აქ დავწერ, ცოტა სხვაფერით, ანუ ცოტა-ცოტად დავწერე, კუთხეში მომიმწყვიდა და აი აქ დავწეროთ ახ არის ხად 0. ეხლა როგორ გადავიდი ახ არის ხად 0-დან ახ არის ხად -1-ზე. რანაირად მოახერხო ეგ? ნუ, აკამდე თუ კანონზომიერება მოდიოდა, ახლა rato შევწყვიტა, ხო? მოდი ავდგები და ვწდი ისევ ა-ზე გაყოფას, ანუ ახლა გავაკეთებ ასეთ რამეს, ისევ გავამბროლებ ერთი გაყოფილაზე, მაგრამ ერთი გაყოფილაზე რას ვამბrawValue? ერთს, ხომ? ესე იგი, ახარისხად -1, ახარისხად -1 არის თурმე ერთი გაყოფილი აზე. ახარისხად მოდი ერთსაც გავაკეთებ და მიხვდებით კანონზომიერებას. ახარისხად -1-დან როგორ გადავიდე ახარისხად -2-ზე? ნუ, აკამდე თუ შევინარჩუნე, ახლა სულელი ხო ვარ, არა, ხლა შევწყვეტო ეს კანონზომიერება. ამიტომ ახლაც გავყოფ ფაზე. მაგრამ რას ყოფაზე? ყოფაზე აი ამას. ანუ ვამბrawValue ერთი გაყოფილი აზე, რომ მივიღო ახარისხად -2. ანუ ახარისხად -2, ცოტა არეულად წერ მომატეათ. ახარისხად -2, თურმე არის 1 * a^2-ზე. ნახეთ, ხარიშები ისევ იმთხრა. ეხლა -3-ზე როგორ გადავიდე, -4-ზე როგორ გადავიდე, და ასე შემდეგ, -b-ზე როგორ გადავიდე და საბოლოოდ გამოდის რომ ახარისხად -b არის იგივე რაც 1 * ახარისხად b-ზე. ხალ შეიძლება ეს ანუ ძალიან კარგია ინტუიციური და ლამაზი კი არის მაგრამ შეიძლება არ მოგეჩვენოთ მაინც და მაინც ნაკצר დამაჯერებელი მათ. მეც რა თქმა უნდა შევინარჩუნო კანონზომერება ვინ მითხრა? ანუ რა არ არ შევინარჩუნებ აბა მითხარი რამე. შეიძლება ეგეთ რაღაც იფიქრო მაგრამ random-ი მე კარგი არგუმენტი არის რომელიც კი უფრო ამტკიცებს ამას. ნუ ერთი ისე დამტკიცების გარშე უფრო არგუმენტაციით ამ სხვა ვიდეოში ისწავლეთ ხარისხების და მაჩვენებლიანი მაჩვენებლიანი ფუნქციებისთვისებებს და ეს ყველა ფუნქციების მაჩვენებელ მაჩვენებლიანი ფუნქციების და ხარისხებისთვისებები და წესები და გამრავლების და მიმატების და ხარისხების და ასე შემდეგ კანონები მუშაობს مشين და არირგება مشين. როცა ასეთი სისტემა გვაქვს, როცა რიცხვი ხარისხად 0 ერთს უდრის და როცა ხარისხად -p უდრის 1-ი გაყოფილი b-ს. და უკეთესე არგუმენტი თუ თუნიათ რომელიც ნუ მთლად არგუმენტი არ არის, მაგრამ თუ მოძებნით და მონახავთ, машин იქნება ძალიან კაცრი დამткиცებების არსებობს ამ ყველაფრის რომელსაც უკვე უბრალოდ ਵღარში ეედავე ან თუ მაგაში ეედავე машин უნდა შეედავო აბსოლუტურად ყველაფერს რაც კი ცხოვრებაში გინახავს. ასე რომ აა რა ვიცი მე ეს საინტერესო ვიდეო აღმოჩნდა თქვენთვის.